ლექციით ქალი გადაწყვეტილების მიმღები ევროკავშირის წარმომადგენლობამ საქართველოში და პროექტმა ერთად შევეგებოთ ევროპას თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების გენდერული თანასწორობის კლუბის ორგანიზებით დისკუსიათა სერია დაიწყეს. ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში და პროექტი ერთად შევეგებოთ ევროპას იწყებს დისკუსიათა ციკლს, ამას კი 2015 წელი ევროპული განვითარებისათვის და პირველი ჩვენი დისკუსიათა სერია განხსენით ქალებზე თემატიკით, რამდენადაც მარტი ეს არის ისტორიულად ქალთა თვე და აი მარტის ბოლო დღეს წამოვწიეთ ეს თემა ქალი როგორც გადაწყვეტილების მიმღები და მიგვაჩნია რომ ქალების ჩართულობა დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლობაში არის მნიშვნელოვანი. აი ამ ციკლით დისკუსიებისა ჩვენ გვსურს რომ უფრო ხელშესახები გახდეს, უფრო გასაგები გახდეს ის თუ რას აკეთებს ევროკავშირი საქართველოში, საიმისოდ რომ საქართველო დაუახლოვდეს ევროკავშირს და ვიყოთ უფრო ახლოს იმ სახელმწიფოების ჯგუფთან, რომელთანაც ჩვენ სიახლოვე გვსურს, როგორც პოლიტიკურად, ისე ნებისმიერი მოქალაქის სტატუსით. დისკუსიის მონაწილეებმა ისაუბრეს გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე ქალების მონაწილეობის მნიშვნელობაზე. განმარტეს თუ რას ნიშნავს გენდერული კვოტა პოლიტიკაში, როგორ მოქმედებს ის მსოფლიოს ამა თუ იმ ქვეყანაში და რა სახის კვოტირების სისტემას თავაზობენ ქალთა ორგანიზაციები საქართველოს ხელისუფლებას. ქალთა საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელმა მაიკო გრძელიშვილმა ისაუბრა იმაზე, თუ როგორ იქმნება გენდერული სტერეოტიპები, როგორ უშლის ისინი ხელს ქალების მონაწილეობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში და როგორ შეგვიძლია ვებრძოლოთ სტერეოტიპებს. მოხსენებულმა ძირითადად უბრალოდ იმ პროცენტულ მაჩვენებლებზე, რაც დღევანდელ დღეს არსებობს, იმ რეალობაზე, რაც ხდება სტერეოტიპების სახით, რაც ხდება სხვადასხვა ბარიერების სახით, ხდება თუ პროექტორად ქალებს გადაწყვეტილების მიღების პროცესში, რათა იყვნენ ჩართულები და ძალიან საინტერესო შეკითხვები და დისკუსია იყო ახალგაზრდების მხრიდან, სტუდენტების მხრიდან წამოჭრილი. ფიქრობ, ეს მათთვისაც ძალიან სასარგებლო ინფორმაციის მომტან იქნება და სხვა დროსაც და სამომავლოდაც დაინტერესებიან მსგავსი თემებით. 1993 წლიდან ევროკავშირის ინიციატივით ყოველი წელი კონკრეტულ სფეროს განვითარებას ეძღვნება. 2015 წელი არის ევროპის განვითარების წელი, რომლის ფარგლებში დისკუსიათა სერია გამართება 12 მნიშვნელოვან თემაზე. მარტის თვე ქალებისა და გოგონების საკითხებს ეძღვნება.